პარტიას განახლებული საქართველოსთვის კოალიცია ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას სურს ამის შესახებ საინფორმაციო სააგენტო ივერონის პრესს კლუბში სკაიპ-კონფერენციაზე. რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენმა მინდია გულუამ განაცხადა. მისი თქმით გარკვეულ პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობის შესახებ მოლაპარაკება მიმდინარეობს, თუმცა ამ დროისთვის ქართულ ოცნებასთან მსგავსი კონსულტაციები ვერ ხერხდება. მინდია გულუამ ასევე აღნიშნა, რომ 25 აგვისტომდე განახლებული საქართველოსთვის რიგარეშე სხდომა შედგება, რომელზეც პარტიის წინასაარჩევნო ინიციატივებს განიხილავენ. Ზოგიერთ პარტიებთან მაქვს გარკვეული მოლაპარაკებები მიმხავს. ეს ცნობილი გახდება აგვისტოს ბოლოსათვის. მინდა გითხრათ, რომ ჯერჯერობით ბოლომდე არ არის ცნობილი ოცნება მიიღებს თუ არა მონაწილეობას, იმიტომ რომ რატომღაც მგონია, რომ ოცნებაში რაღაცა ცვლილებები მოხდება. და ამიტომ მე ველოდები ჯერჯერობით აგვისტოს თვეს და მაშინ მივიღებ საბოლოო გადაწყვეტილებას.